ჩემი ცხოვრება ახალი რიტმით დატრიალდა 24/7-ზე. ამ ახალი რიტმისთვის ჯანმრთელობა და ენერგია მჭირდება. ეს არის თოდუას კლინიკა დიღომში. აქ პირველად ვარ და მოვედი ჩეკაპისთვის. თქვენ იცით, რომ საქართველოში თოდუას კლინიკა პიონერია და სწორედ მან დანერგა ჩეკაპი ჩვენს ქვეყანაში. წამოდით ერთად, დავათვალიეროთ ახალი კლინიკა და ჩემთან ერთად გაიარეთ ყველა ის პროცედურა და პროცესი, რისთვისაც აქ მოვედი. ის არის ქეთი, ჩემი პერსონალური მენეჯერი და ჩვენ ავდივართ ჩეკაპის სივრცეში. თამუნა ეჯიბაძე, რომელსაც მე ძალიან კარგად ვიცნობ, მე ვიყავი მასთან დედაჩემთან ერთად, ჩემშულთან ერთად, მარტოც ყოფილ ვარ და პირველი კითხვა, რით განსხვავდება ჩეკაპი დიღომში, თოდუაში დიღომში, ვერისგან და ცენტრალურისგან? მხოლოდ ლოკაციით. ლოკაცია განსხვავებული, იქიდან გამომდინარე, რომ დღეს დიდი პრობლემაა ქალაქში გადაადგილება, მათთვის ვისაც მოსახერხებელია დიღმის ფილიალი, სარგებლობენ აქ იგივე მომსახურებით აბსოლუტურად. სიახლეა იმ თვალსაზრისით, რომ არ არის აუცილებელი ერთიანი პაკეტი ავიღოთ ჩეკაპის, პერსონალური მენეჯერი, რომელიც აქ ხდება, თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ და ჩაეწეროთ ერთ პროცედურაზე, ხო? ნებისმიერ სერვისზე, რომელიც თოდუას კლინიკაში შეგიძლიათ მიიღოთ, შეგიძლიათ ისარგებლოთ პერსონალური მენეჯერის მომსახურებით, რაც გულისხმობს გაადვილებას ბიუროკრატიული საკითხების რიგების გარეშე ამ ყველა სერვისის მიღებას და შემდგომაც მონიტორინგს. შენ როგორ განმისაზღვრავდი? რა არის აუცილებელი დიდი გოგოებისთვის? პირველ რიგში უნდა შევამოწმოთ ფუნქციური მდგომარეობა, ჰორმონალური ორგანიზმის ზოგადი ჯანმრთელობაც, რისთვისაც დაგჭირდება როგორც ლაბორატორიული, ასევე ტექნოლოგიური კვლევები, თუმცა სპეციალისტებიც აუცილებელი იქნება. რეალურად ეხლა თოდუას კლინიკაში, დიღომში, თამუნამ და პერსონალურმა მენეჯერმა მე დამიგეგმეს ის აუცილებელი გზა, რომელიც ჩვენ უნდა გავიაროთ მენოპაუზის დროს. გაჩნია სხვადასხვა სტადია აქვს ამ საინტერესო პერიოდს გოგოებში და ვიწყებთ ლაბორატორიული კვლევებით. მენოპაუზა ზოგადად 45 წლის ასაკის შემდეგ და ახლა უკვე ალბათ 40 წლის ასაკის შემდეგ საკმაოდ ისეთი მტკივნეული თემაა ქალბატონებისთვის. რაც შეეხება მკურნალობას ამ ჩანაცვლებით ჰორმონულ თერაპიაზე, რა თქმა უნდა ვეთანხმები. თუ პაციენტი არის სათანადოდ გამოკვლეული, თუ მას ჩატარებული აქვს სკრინინგი, აუცილებლად უნდა იყოს გამორიცხული საშუალოსნოს ყელის პათოლოგია, საშუალოსნოს დაავადებები, საკურცხის დაავადებები და კიდევ თუ არ აქვს მემკვიდრეობაში ონკოლოგიური წინასწარ-განწყობა, დატვირთული გენეტიკა, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობა დედას, ბებიას, თუ არ ქონდა დედას მემკვიდრული დაავადებები, რა თქმა უნდა, ჰორმონული თერაპია შეუცვლელია ამ შემთხვევაში. სიმპტომები მალევე ქრება. 5-6 აბის მიღებაც საკმაოდ ისწია, რომ ხალი თავს უკეთესად გრძნობს. და დოზირება, რა თქმა უნდა, პაციენტმა უნდა განსაზღვროს მის ექიმთან. ერთმანეთთან. თქვენ გაქვთ ჩატარებული უკვე D ვიტამინის და ელექტროლიტების, მათ შორის იონიზირებული კალციუმის კვლევა, დამაკმაყოფილებელია ორივე მაჩვენებლები. ჩემთვის ასევე მნიშვნელოვანი აქცენტი არის და ასევე ბევრისთვის ფინანსური თემა. ნებისმიერ ბიუჯეტზე შეიძლება მორგება. რა თქმა უნდა, არსებობს სტანდარტული პაკეტებიც, რომელსაც უკვე ფიქსირებული ღირებულება აქვს, თუმცა იქიდან გამომდინარე პაციენტს რა კონკრეტული კვლევები სჭირდება, ან როგორი ანამნეზია აქვს, როგორი გენეტიკური ფაქტორი აქვს, ცხოვრების სტილი, ყველაფერი განსაზღვრავს იმას, თუ რა კვლევები შეიძლება იყოს მისთვის უფრო საჭირო და მნიშვნელოვანი. შესაბამისად, ნებისმიერი ბიუჯეტით შეიძლება მიღება ამ მომსახურების.